ბურთს მოედნის ცენტრში. მასპინძელთა ხუთეული კინგი, ჯექსონი, ჰარკამი, კალათზე გოგიჩაშვილი, სტუმრები მილერი, ლუისი უკვე უნდა იჩქაროს გოგნაძე ნახევარ კაუთში და პირველი ორი ქულა. და აბა პირველი პასი. კარგი გადაცემა 2+1. კარგი გადაცემა, პასი პერიმეტრზე და მაქარაშვილი. ბაში ხოლო იანვარში არც თასზე უთამაშია, არც ქორქია საკანელიძის მემორიალზე და ახლა რა კარგი იყო. ნახევარზე ბურთი, გრეხელიძე ეთამაშება, შორეული ტყორცნა, ჩააგდო. თამაში ჰარკამი ერთადერთია, ვინც არ კლიკაძე კარგი შესვლა და ეს მშვენიერი. დოანკრას სამქულიანი ზუსტია. დაბრუნების შანსი VSA-ს კინგის პასი მივიდა ჯექსონი, კარგი იყო ორი ქულა და +1. აბა საპასუხოდ ლობჯანიძე და კარგია. მოძრაობები კავაქარაშვილი ზუსტია. მაინც მოიგო შვილინის წინააღმდეგ. კალატოიშვილი ჩვენება აიწია გაუშვა, არ არა ჩავარდა. კლიკაძე კალატოზიშვილმა ამოირბინა, პარაშუტი დაკიდა და 16 ქულასთან ერთად. გოგიჩაიშვილი შევიდა, ზუსტია. კარგი შვილი. შორეული ტყორცნა ზუსტია გოგიჩაიშვილი. 10 ქულა უკვე სხვაობა. ლობჯანიძე ეთამაშება მას ხუთი წამი ფეიდევეი ჩაგდო. ბოლო წამები ამ მეოთხედის. გოგნაძე ჩააგდო. ჩააგდო. ტოზიშვილი არ ესროლა, პარაშუტი გაუშვა და ჩააგდო. კარგი იყო ლობჯანიძე და 2+1. ჯექსონი გავიდა საბოლოოდ ეს გადაცემა. შესანიშნავი კინგის ქმედება და ჯექსონმა შემდეგ დოანკრა გამოუტანა მილერს სამქულიანი ჩასვა. დროს სასროლია უკვე ესროლა კიდეც და ჩააგდო. ეს ალბათ უკვე გამარჯვების მომასწავებელი. გავაგრძელებ იმას, რომ ამ ნოტზე დაგემშვიდობებით, რევანდელ რეპორტაჟს უძღვებოდით. მე დავით ხვადაგიანი და სულხან არჯევანიძე, მადლობა ტექნიკურ სტაფს რეპორტაჟისთვის და მომავალ შეხვედრამდე ქართული სპორტისა და საქართველოს სიყვარულით კარგად ბრძანდებოდეთ. დროებით.